ყველას აქვს ისეთი მიდგომა, რომ ხანდახან არის პერიოდი, როცა ვერ იქნება სულ ხასიათზე რა და აზრიც ეგაა, რომ ეხა ნახე, შენ რო იქნები ისეთი მიმართულებით, რომ ყოველთვის გექნება ხასიათი, შეიძლება მოტივაცია არ ქონდეს და არ ქონდეს იმის სურვილი, რომ რაღაცა გააკეთო, მაგრამ თუ მაგ ყველაფერს მიუდგები, ესე ვთქვათ, პოზიტიურად და დადებითად დაინახავ მაგ ყველაფერს, ბევრი მიმართულებით ეგ ყველაფერი გაუმჯობესდება. რომ ეხა ნახე, ძალიან ბევრი ადამიანი არ არის, რომელიც ნებისმიერ სიტუაციას უყურებს პოზიტიურად, მაგრამ ნახე რა ხდება, რაღაცა რო ხდება ყოველთვის ეგ სიტუაცია ტრიალდება ხოლმე დადებითად რა, რაღაცა შენ რომც გეგონას რომ ეგ სიტუაცია არის რთული, ან ეგ არის ცუდი, ან რაღაც მსგავსი, რეალურად ეგ ეგრე არ აღმოჩნდება ხოლმე და არც არის ხოლმე ეგრე. რაღაც რო ხდება ხოლმე, მაგ სიტუაციიდან ყოველთვის არსებობს იმის საშუალება, რომ ეგ სიტუაცია თუნდაც ცუდი იყოს, მანდიდან რაღაცა კარგი გამოიყვანო. მაგ სიტუაციაში, მაგ სირთულეში რაღაცნაირად შექმნა შენ თავში ისეთი სიტუაცია, რომ თან იყო პოზიტიური, მაგრამ თან ყველაფერს მიუდგე ესე, ანუ სერიოზულად და ისეთი არასერიოზული მიდგომით არ იყო საქმისადმი. ქონდეს ის მიდგომა, რომ პოზიტიური ძალით და პოზიტიური ენერგიით, ანუ გონებიდან თუ შენ გონებაში თუ ყოველდღიურად ასე ვთქვათ პოზიტიურ აზრებს ავრცელებ უფრო მეტად ვიდრე ნეგატიურს, ეგ პოზიტიური, ანუ ცხოვრებაზეც გავრცელდება რა, ესე ასე ვთქვათ, ხანდახან არის რაღაცა რთული სიტუაციები, რაღაც ისეთი, რაშიც პოზიტიურად ვერ იქნები, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ეგ უნდა გარდაქმნა ხოლმე, ძალიან რაღაცა კატასტროფული თუ არ ხდება, უნდა გარდაქმნა ხოლმე ჩვეულებრივი სიტუაციები ხდება და ადამიანი ამას თავის გონებაში ამწვავებს და თვითონვე იზღუდავს, ასე ვთქვათ, იმას, რომ თითქოს ეგ რაღაცა ყველაფერი ცუდი. გამოვაყალიბე ეხლა რის თქმას მინდოდა. მანდიდან ვგულისხმობ იმას, რომ მაგ მიდგომით, რომ შენ გონებას სწორ რაღაცას მიაწვდი, ნებისმიერ დროს და ნებისმიერ სიტუაციაში ეგ იმაში დაგეხმარება, რომ შენი თავის, ასე ვთქვათ, რწმენა გექნება რა, პოზიტიურად რო უდგები ყველა სიტუაციას, რწმენა უფრო აი ნელ-ნელა გემატება რა. გემატება უფრო თამამად და ანუ თავდაჯერებულად აკეთებ და უფრო დარწმუნებული ხარ იმაში, რასაც აკეთებ, იმიტომ რომ შენ თვითონ იცი რატომ აკეთებ და რას აკეთებ რა და სხვა აზრები და რაღაცეები არ იქნება შენთვის, ასე ვთქვათ, მისაღები, იმიტომ რომ შენ ზუსტად იცი რას აკეთებ რა. შემთხვევაში რას ვამბობ, რომ შენი საუკეთესო სიტუაცია იქნება შენი საუკეთესო სიტუაცია იქნება, რომ რაც შეიძლება რთული და რთული სიტუაციები იყოს შენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ეგ იმდენად გზრდის და გაძლიერებს, რომ რაღაცა სხვადასხვა სიტუაციებში, რთულ სიტუაციებში როცა ხარ ბევრჯერ მოხვედრილი, შენი ტვინი, ასე ვთქვათ, ნელ-ნელა იზრდება რა იმ მიმართულებით, რომ როგორც ვარჯიშში რო არის ხო, რაღაცა დროის განმავლობაში ვარჯიშობ, ელოდები, რომ რაღაცა შედეგი მალე არ იქნება ხო, რაღაც გარკვეულ დროს სჭირდება და რაღაცა მისვლებს რო აკეთებ, იმას სხვადასხვა დღეებში, სხვადასხვა ვარჯიშებზე მერე უფრო ამატებ და უფრო ზრდი რა. ტვინის შემთხვევაშიც ეგრე არის, რაც უფრო მეტ პოზიტივს მიაწვდი, რთულ სიტუაციებში რაც უფრო მეტად მოხვდები, მერე მით უფრო უმჯობესდება ეგ შენი სიტუაცია და შენ უფრო აუმჯობესებ აი ხარისხს რა, ასე ვთქვათ და ტვინიც უფრო ტვინისთვის რაც ადრე რთული იყო, უფრო მარტივი ხდება. ერთადერთი იდეალური სიტუაცია, რომ შენ თავს, ან რთულ მომენტებში რაღაც გააკეთებ, ან მარტივ მომენტებში, ან ნებისმიერ რაღაცა სიტუაციაში როცა რაღაცას აკეთებ, უნდა გააკეთო შენ თავის, ანუ შენ თავს უნდა გადახედო როგორ მოიქეცი, რა გააკეთე, რა არის შესაძლებელი, რა არის გასაუმჯობესებელი და ანუ ყოველ სიტუაციაში უნდა ხედავდე შენ თავს, შეიძლება იმ მომენტში არა, მაგრამ მერე უნდა გადახედო, გაანალიზო და ანუ სიტუაცია მაგალითად, აი მაგალითად რასაც არ უნდა აკეთებდე, მაგალითად ეს შეიძლება იყოს ვარჯიში, ხო? მაგ სიტუაციაში შენ რო ვარჯიშობ და შედეგი გინდა რომ გააუმჯობესო, შენ გადახედავ სიტყვაზე რა გაქვს შესაძლებელი, შეიძლება კვებაში იყოს რაღაც შესაძლებელი, ან თვითონ ვარჯიშის სტილი იყოს არასწორი, ან უფრო ხარისხიანი ვარჯიში უნდა დადო, ან უფრო სწრაფი, ან რაღაც შეცვალო, ან კარდიო შეცვალო, ან რაღაც მსგავსი, რომ ეგ ყველაფერი გააუმჯობესო და მერე შედეგი ეგრე მუშაობს ყველა სიტუაციაში რა. შედეგი რო დადო, უნდა გადახედო შენ თავს რა შეცდომები იყო დაშვებული და გაანალიზო და მერე. ასე ვთქვათ, ამის გადაწერა გააკეთო რა. ეს თავიდან უნდა გააკეთო, მაგრამ უფრო უკეთეს. მეც რამოდენიმე ვიდეო, ბევრი არა, მაგრამ რამოდენიმე ვიდეო ხომ მაქვს გაკეთებული და ამ არხზეც ხომ იდევს ხო? და მე ყოველთვის როცა ვიდეოს ვდებ, მაგას ვიდეოს ყოველთვის გადავხედავ ხოლმე და თავიდან ყოველთვის რამდენიმეჯერ ვუყურებ, რომ ნახო რა შეცდომები არის დაშვებული და რისი გაუმჯობესება შემიძლია. თუ დააკვირდებით, ანუ პირველ ვიდეოში რაც იყო, იმიდან დღემდე ბევრი გაუმჯობესება არის, იმიტომ რომ გადავხედე, ანუ რა იყო შესაძლებელი, რა იყო გასაუმჯობესებელი და მერე გავაუმჯობესე რა, მერე ვიმუშაო იმაზე, რომ ყოველი ახალ ვიდეოზე სიტყვაზე ერთი რაღაცა უკეთესი გააკეთო. დღეს ანუ ამით შეცვალო, მერე ხვალ კიდე გადახედავ რა იყო შეცდომა და კიდე ამით შეცვალო და ასე შემდეგ რა. ნელა-ნელ-ნელა და ყველაფერში ეგრე იდება შედეგი რა. არაფერში არ ხდება ისე, რომ შემთხვევით არ ხდება არაფერი. ანუ კარგ ფორმაში რო ხარ, ან ადამიანს რო ხედავ, რომელიც კარგ ფორმაშია ფიზიკურად, ხო არ იფიქრებ, რომ ანუ ეს ადამიანი შემთხვევით არის, რომ ეხა ესეთ კარგ ფორმაშია და გაუმართლა ან რაღაცა ეგეთი, ხო არ ფიქრობ, ფიქრობ, რომ ამ სიტყვაზე ივარჯიშა, კვება ქონდა სწორი რაღაცა, ანუ ვარჯიში უბრალოდ მაგალითად რომ მოვიყვანოთ, ნებისმიერ სხვა რაღაცაში შეიძლება ეგრე იყოს. მაგაზე ხო არ ფიქრობ, რომ ეგ ანუ შემთხვევით მოხდა, ხო? ეგრე არის შენ სიტუაციაშიც. ნებისმიერ რაღაცას შეგიძლია ეგრე მოარგო, რაღაცა თუ გინდა რომ განავითარო, პირველ დღე რო იქ როგორც იქნება, ანუ პირველ დღე არ უნდა მოგცეს ის სიტუაცია, რომ რახან ეს ცუდი იყო, ეს მომავალში ცუდი იქნება. პირიქით ეგ ანუ ცუდი რო იყო და რაღაც გასაუმჯობესებელი რო გქონდა, ეგ არის უკეთესი, იმიტომ რომ პირველი ყოველთვის არ იქნება იდეალური. თვის იქნება რაღაცა შეცდომები, რომელიც გამოსასწორებელია და იდეაც ეგ არის პირველს გააკეთებ, პირველ დღეს გააკეთებ რაღაცას, მერე მეორე დღეს გააუმჯობესებ, მესამე დღეს და დრო და დრო შედეგი იდება და დრო და დრო შენ თვითონაც რო ხედავ, რომ ეგ შედეგი გაქვს, პირველ დღეს რა შედეგი გქონდა და ეხლა რა შედეგი გაქვს და როგორ აკეთებ მაგ ყველაფერს, უფრო ენერგია უფრო მეტი გაქვს, იმიტომ რომ ზრდას ხედავ, ანუ რა ზრდა გაუმჯობესებას ხედავ და ეგ გაუმჯობესება რო გაქვს, უფრო მეტი ენერგია გაქვს, რომ უფრო კიდე გააკეთო, კიდე გააუმჯობესო და ასე შემდეგ რა. ყველა საკითხში ერთი და იგივე. პირველი დღე და მეასე დღე ერთი და იგივე არ ვერ იქნება. ვამბობდი, რომ ისევე როგორც პირველი და მეასე დღე არ იქნება ერთნაირი, იმიტომ რომ იმ ყველაფერს გადახედავ, გაანალიზებ და გააუმჯობესებ ნებისმიერ რაღაცაში, რაც არ უნდა იყოს ეგ, ისევე არ უნდა იყოს, საბოლოო მიზანს არ უნდა უყურებდე, ანუ თავიდანვე არ უნდა უყურებდე ბოლო მიზანს რა. აი რა მაგალითი შეიძლება, თუ ჯერ არ გაქვს საერთოდ ფული, ჯერ არ უნდა ფიქრობდე იმაზე, როგორ იშოვო მილიონი, ჯერ უნდა ფიქრობდე იმას, როგორ იშოვო 10,000, მერე 100, მერე რაღაცა და ასე შემდეგ რა. ანუ იდეა არის ის, რომ პირველი ნაბიჯი არ უნდა იყოს ეგრევე ზევით, ანუ საბოლოო შეიძლება იყოს ვერ დავალაგე რა. მოკლედ საბოლოო მიზანი და საბოლოო ადგილი შეიძლება იყოს ეგ და შეიძლება ძალიან დიდი და მაღალი ასე ვთქვათ, დანიშნულების ადგილები გქონდეს, რომელიც ვთქვით, რომ საბოლოო დანიშნულების ადგილი არ არსებობს, მაგრამ უფრო დიდი დანიშნულების ადგილები თუ გექნება, ანუ როგორც side quest-ები, უფრო და უფრო დიდი მოტივაცია გექნება და უფრო და უფრო დიდი ენერგია. მაგრამ მანდ არის ერთი რაღაცა, რომ ანუ პირველ ნაბიჯს უნდა უყურებდე პირველ ნაბიჯს. ჯერ უნდა იფიქრო, რახან ეს მაგალითი მოვიყვანე, ჯერ უნდა იფიქრო როგორ ვიშოვო 10, 10K, 10,000, მერე 100 და ასე შემდეგ. ანუ პირდაპირ არ უნდა ფიქრობდე იმაზე, როგორ მიხვიდე მილიონამდე სიტყვაზე რა დაუშვათ. არ უნდა გქონდეს ეგ ფიქრის ის რა, რომ იმიტომ რომ არასწორად წახვალ მიმართულებით და არასწორ ადგილს აირჩევ და ისე უფრო ნაბიჯ-ნაბიჯ და უფრო მარტივად მიხვალ მაგ მიმართულებით რო წახვალ რა. მეც ვერ გავიგე რის თქმა მინდოდა, მაგრამ ჩაითვალე.